ეს ძალიან მნიშვნელოვანი დღეა დღის ცენტრის გახსნა. ეს არ არის მხოლოდ ერთი მნიშვნელოვანი მართლაც განსაკუთრებული დატვირთვის მქონე შენობის გახსნა. ეს არის სიმბოლო იმისა, რომ საზოგადოების ის ნაწილი, ვისთვისაც მნიშვნელოვანია სოციალური პროექტების მხარდაჭერა, არის ძნობიარე და არის განწყობილი იმისთვის, რომ ამ ტიპის პროექტების მხარდაჭერისთვის იყოს მუდმივად მზად. ეს ცენტრი იხსნება დღეს ხოლში, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რამ. შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვებისთვის იქნება სახლი, სადაც მათ უზრუნველობენ, მოუვლიან, გაუხალისებენ ყოფას.